Kutaisis საკრებულოს ხდომა წუთიერი დუმილით დაიწყო. Დეპუტატებმა ამ ფორმით რუსეთის ოკუპაცია გააპროტესტეს და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულებს მიაგეს პატივი. Ეს არის საკითხი, სადაც ყველანი უნდა ვიყოთ უნისონში, ყველა ადამიანი განურჩევლად პოლიტიკური შეხედულებებისა, რადგანაც საქმე ეხება სახელმწიფოს, საქმე ეხება ჩვენ სამშობლოს და მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით ყველანი ერთად უნდა დავდგეთ, ყველანი ერთად უნდა დავდგეთ ჯანსაღ სამოქალაქო პროტესტს გვერდით, რომელსაც აწუხებთ რუსეთის ოკუპაცია და უახლოეს წარსულში განვითარებულმა მოვლენებმა საზოგადოების ამ მიმართულებით გააქტიურება გამოიწვია, რაც მე ვფიქრობ, რომ არის ჯანსაღი პროცესი, დემოკრატიის მაღალი მაჩვენებელი. საკრებულოს ფრაქცია ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ საკრებულოს დებატების გამართვის მოთხოვნით წერილობით მიმართა, თუმცა მოთხოვნა არ დაკმაყოფილდა. პროტესტის ნიშნად ფრაქციის წევრების ხდომას არ დაესწრნენ. საკრებულომ არ შეიტანა დღის ეს სიკში ეს საკითხი და უფრო მნიშვნელოვნად ჩათვალა ფრაქციების გადალაგების თუ ასე ვთქვათ გადაწყობის საკითხები და ეს ამ უფრო ნაკლებად მნიშვნელოვან საკითხებზე დაიწყო მსჯელობა დღეს და შესაბამისად ჩვენ პროტესტს გამოთქვამთ. ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არ უერთდება დღევანდელ საკრებულოს ხდომას და პროტესტს გამოთქვამთ იმასთან დაკავშირებით, რომ რეალურად არ გვეძლევა საშუალება პოლიტიკური განცხადებები და პოლიტიკური საკითხებთან დაკავშირებით კონდეს მსჯელობა და კამათი ამა თუ იმ თემაზე. საკრებულოს უმრავლესობა აცხადებს, რომ დებატების გამართვის საკითხი დაკონკრეტებული არ იყო. ეს მესმის ბატონი ბესო ბრეგაძეს და მისი პარტიის ნაციონალური მოძრაობის დღესასრიგია. ბატონმა ბესომ და მისმა ფრაქციამ მოგმართა წერილით. მე შემიძლია ეს წერილი განახოთ. ეს არ არის საკითხი, რომელიც წარმოდგენილი შეიძლება იყოს საკრებულოში, შესაბამისად ამას აქვს შესაბამისი ნორმაც და ფორმაც. ეს არის განცხადება. ამ საკითხს ჩვენ დღის წესრიგში ვერანაირად ვერ ჩავცვამდით, თუმცა ამ განცხადების პათოს დებატების გამართვა საკრებულოს ხდომაზე ყოველთვის მივესალმებით და მათ ყოველთვის აქვს საშუალება ჩვენ ვიმსჯელოთ ნებისმიერ იმ საკითხზე, იმ პოლიტიკურ მოვლენებზე, რომელიც ქვეყნის თუ ქალაქის რეალობაში არსებობს. ჩვენ არც ერთ დებატს არ გაუბივართ, არ გაუბივართ ჯანსაღ კონსტრუქციულ ურთიერთობას, თუმცა მათი დღის წესრიგი ვიცით არის დესტრუქცია. დამატებით უნდათ ბიუროზე გაგვიტანა ისაკითხი, რომ ისინი დებატის ფორმატ შეიძლება საკითხს, მაგრამ როცა დებატზე შემოგაქვს საკითხი, მე ვფიქრობ, რომ რა საკითხზე იქნება დებატი, ის მაინც გააგებინო ბიუროს და საკრებულოს და გავაგრძელოთ დებატები, რა თქმა უნდა, და შეიძლება როცა საკითხი განხილული იქნებოდა, იქნებოდა კონკრეტულად რა საკითხთან დაკავშირებით იყო. არასწორ მეუბნებით ხოლმე დებატებზე ვარც, თუნდაც საკრებულოში, თუნდაც გარეთ, თუნდაც მედია სივრცეში, მაგრამ ეს არის მათ ხელწერა და პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ მათ დღეს არ ცალიათ. საკრებულოს ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრს გია უკლებას საკრებულოს წევრის უფლებამოსილება ვადაზე ადრე შეუწყდა. ბატონ გია უკლებას, ეს არის კანონის განსაზღვრული შესაბამისი გაწერილი ქმედება ჩვენის მხრიდან. 6 თვის განმავლობაში ბატონი გია არ მონაწილეობდა საკრებულოს მუშაობაში. მანამდე ეს პროცესი განიხილა კომისიამ, კომისიამ დაადგინა, გაეგზავნა შესაბამისი შეტყობინება კანონის სრული დაცვით და დღეს ეს საკითხი განხილული იქნა და შესაბამისად ბატონ გია შეუჩერდა კანონის შესაბამისად უფლებამოსილება. ფრაქცია ქართული ოცნება კონსერვატორების შემადგენლობაში საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე რამაზ ჩხიკვაძე გაწევრიანდა, ფრაქციას ნიკოლოზ ჩეჩელაშვილი ხელმძღვანელობს. მანამდე ვიკავებდი მოადგილის თანამდებობას, ეხლა ფრაქციაში იმყოფება სამი წევრი, მე გახლავართ თავმჯდომარე, ბრძანდება ბატონი ნიკოლოზ ლატარია და ბატონი რამაზ ჩხიკვაძე. ნანა კოსტავა, რომელიც ახლა დამოუკიდებელი დეპუტატის სტატუსით აგრძელებს საქმიანობას, საკრებულოს ხდომას არ ესწრებოდა.